ვოლოშინი უფრო აქტიურია შემიძლია ვთქვათ და ეხლა დააბოლოვა მაგას კარგი დათქმით თავის მოდი შედევა ისე ძმისგან განსხვავებით არ არის საცია მემარჯვენეა ისე მემარჯვენე ახლოთ უქროაშვილი და შედევებს აქ ვოლოშინი იწყებს ისე წინა ჯერ მარცხენა და შემდეგ მარჯვენა ხუთი საკმაოდ ძლიერი ვოლოშინია ამოიკვეთა მისი ოპერატესობა ეს ქროშვილი მოახალ ქროშვილი შეტევა იყო მისი დარტყმა შედეგიანი მე ვიტყვი თუ რამიზოღლისავი დისტანციაზე გასულ ქროშვილი რაღაც საშუალო დისტანციიდან მიგზული ჩანს უფრო მაგრამ ისე კარგად ვერ დგას დაცვაში ვოლოშინს ჰქონდა უპირატესობა რა თქმა უნდა პირველ რაუნდში. თუმცა არც ისეთი დიდი 3-2 გაიყოლია ხმები. მომსაჯმა ისა მოგება პირველ რაუნდში ქროშვილს და სამმა ვოლოშინს. ეს საყურადღებოა შეიძლება სისხლი წასკდა ვოლოშინს დაუშვებს საჯმა მაგრამ უფრო ფრთხილად უნდა იყოს ეს თუ ვერ გაუჩერდეს საკუთარ ჯამში სისხლი მაშინ იქნებ შეიძლება აღარ გამოუშვას ბრძოლაში ეს დამატებითი შანსია უქროაშვილისთვის აგი ეს ბოლო შეტევაში ვოლოშინი უნდა იდეა მარჯვენა ხელი დაიწყო და მოარტყა ლურჯმა უფრო აქტიურია ვოლოშინი არა უქროაშვილი შევიდე Să spunem, eu vreau un rus sau avut ახაც უნდა გაიყოს ხმები. ოთხი-ერთი ვოლოშინი ჯამი არის საინტერესო ჯერადად გადამწყვეტი უპირატესობა ნახეთ 3-3-დან არის 19-19. ორთან მოგებულია ვოლოშინს 20-18.
პირველად უკეთეს სიტუაციაშია, მაგრამ ეს არ არის ისეთი ანგარიში, რომლის აბათილებას არ შეიძლება. ეს სამი პირველი, მეორე და მეხუთე მსაჯი ჭირდება მესამე რაუნდში ოქროაშვილს. ეს იმას ნიშნავს, რომ 5-0-ით მოიგო რაუნდი, მოიგებს ბრძოლასაც 4-1-ზე და 3-0-ზე ან მოიგებს ან ვერა, იმიტომ რომ სამი კონკრეტული მსაჯი ჭირდება, ქონდა ჩვენ ამოჯერე ესეთი სიტუაცია. მაგალითად ლაშა გუგულმა მოიგო ესეთი ბრძოლა მსოფლიო ჩემპიონატის საიბრინჯაოს მედალი მოიპოვა 2020 წელს კუბერ ფელიქს კუბერ ჯეიმს ბრაუნთან აი ესე აგებდა 3-19 იყო 18 და მესამე რაუნდი მოიგო ლაშა მიქით მოვიდა და ინარდა მსოფლიო ჩემპიონატის ბრინჯაოს მედალი ნახოთ აბა მოატყა ახლა ქუაშვილმა მარჯვენა როლოშის ეცვერი დასაცავი აქვს ნახეთ აქ შეიძლება კიდევ გაუშვანო თუმცა ამიტომ უფრო აქტიური მესამე რაუნდში არის ოქროაშვილი ისედაც ის აგებს და აქტიურობა ჭირდება ჯერ მოგებული არ აქვს როლოშის შეხედა აქ მოგებული მხოლოდ ორი საჭდა ჭირდება მინიმუმ 3. ერთ-ერთი ყველაზე ისე დაძაბული და თანაბარი შეხვედრაა ფინალებში. აქამდე 4-ე ფინალი 5-0 დასრულდა. ბიჭების. მოაწყა პირველი დათვა მარცხენა ვოლოშინმა. ხა ბოლოს პუნქტი ეხება ალბათ ოქროაშვილს ომისოთ ვერ მოიგებს. კონგი მოიპოვებს ალბათ იმ სამი მსაჯიდან მინიმუმ ერთის ხმას ვოლოშინი და გაიმარჯვებს 2-0 იგებდა ის მეორე რაუნდის შემდეგ ძნელი უკვე ულოცავს მას და ნახოთ მსაჯი ვერას იტყვიან Ilian Voloshini, საქართველოს ჩემპიონი. არიან მესამედ გავხდი უკვე საქართველოს ჩემპიონი და წინ გველოდა დიდი უფრო შედეგები. მეტოქებზე რა ძალიან კარგი ორთაბრძოლები ჩავატარე, 5 ორთაბრძოლა ჩავატარე. ყველასთან კარგი ბრძოლა მომიწია და ჩემი მიღწევების ხარჯზე და მწვრთნელების ხარჯზე გავიმარჯვე. იოსო კიდევ ერთხელ დამატებით.